დაიწყო მეორე ეტაპზე გადავიდა საფეხბურთო პრეზიდენტობის ბრძოლა. საფეხბურთო ბუნებრივია უნდა წარმოედგინა და წარმოადგინა თავისი კანდიდატი ბატონი რევაზ არველაძე, რომელიც რამდენიმე ხმის უმცირესობის უფლების წევრმა წარადგინა. სწორედ ამ საკითხებზე მინდა გავამახვილო ყურადღება და განსაკუთრებით მინდა შევეხო ფეხბურთის ფედერაციის მოქმედ წესდებას. თქვენ იცით 35 დელეგატია იქნება ყრილობაზე, 35 კაცსა აქვს, 35 წევრსა აქვს, ხოლო ხმის უფლება ყრილობაზე. დავინტერესდი საგანგებოდ 2007-ის და ეხლაც სხვა ქვეყნებში UEFA-ს სხვა ქვეყნებში რამდენ დელეგატს აქვს უფლება ხმის მიცემის და ესეთი ციფრები ამოგრიფე. აღარაფერს ვამბობ გერმანიაზე, ესპანეთზე, რუსეთზე, დიდ ქვეყნებზე, პატარა ქვეყნებში ჩამოგიწვლით და თქვენ მერე გნებავთ მიეცით. ალბანეთში 66 დელეგატი ირჩევს, ბულგარეთში 493 დელეგატი, თურქეთში 219 დელეგატი, ისლანდიაში 140 დელეგატი, ირლანდიაში 60 დელეგატი, ლატვიაში 100 დელეგატი, ლიტვაში 85, მალტაზე 110, მოლდოვა 188, მონტენეგრო 52, ყველა ცოტა აქ არის, ნორვეგია 250, პოლონეთი 120, პორტუგალია 84, რუმინეთი 214, საბერძნეთი 200, სერბეთი 82, სლოვაკეთი 84, სომხეთი 70, შოტლანდია 85, უკრაინა 151, უნგრეთი 80, ფინეთი 100, ჩეხეთი 150, ხორვატია 52, ჰოლანდია 60 დელეგატი. ნუ დიდ ქვეყნებს ბუნებრივია დიდი უფრო მეტი წევრები ეყოლებოდათ და ამიტომ აღარ ცანი საჭიროდ. ეხლა ძალიან საინტერესოა ერთი მომენტი კიდე. ორი ტური გაიმართა ეროვნული ჩემპიონატის და ცხრილი ესეთი მდგომარეობაა ცხრილში. ყველამ კარგად იცით, თქვენი გაზეთებიდან მაქვს ამოწერილი და გაშავებული გუნდები. 7 გუნდს არ აქვს, 7 გუნდი არ არის ფეხბურთის ფედერაციის წევრი. ეროვნულ ჩემპიონატში მონაწილეობს 7 გუნდი, რომელიც არ არის ფეხბურთის ფედერაციის წევრი. მეტიც საჩხერის შიხურა ორჯერ იყო UEFA-ს თასებზე, საქართველოს სუპერთასის მფლობელიც გახდა იცით, ბათუმი იყო აგერ თამაშობდა. ანუ საქართველოს ეგიდით გადიან გუნდები, რომელიც არ არიან საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის კი არა და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის წევრები. მსგავსი ნონსენსი არ არსებობს რომელიმე ქვეყანაში მოხდეს და თქვენ თვითონ შეაფასეთ არის ეს დარღვევა თუ არ არის. ეს უბრალოდ მორალური მომენტი იყო, რამდენი ხალხი ირჩევს სხვაგან, ანუ რამდენი სახმის უფლება, ეს კი პირდაპირ თვლი რომ ძალიან დიდი ნონსენსია. შემდეგი ფეხბურთის ფედერაციის წესდება. ფეხბურთის ფედერაციამ ამარჩენებითი მზადება დიდი ხანია დაიწყო, ერთ წელზე მეტია დაიწყო, როცა გაირკვა ვინ რაულს ასრულებდა და ბუნებრივია მათ ხელში პოზირები აქვთ, რადგან მოქმედი წევრები არიან, ამდენი ხანია იქ არიან ფედერაციაში და კარგი კონტაქტები აქვთ. აი ეს რამდენი მომენტია, რასაც დღეს არ გავამახვილებ ყურადღებას, მაგრამ ზოგიერთისგან განსხვავებით ცოტა უკეთესი კითხვა ვიცი და ფეხბურთის ფედერაციის მოქმედი წესდება, რამდენჯერმე ჩავიკითხე და რამდენჯერმე გადმოვიწერე ჩემს დესკტოპზე. მაისში გადმოვიწერე, ერთ-ერთი გადმოწერა მაისში გადმოვიწერე და აი ესეთი სახე ქონდა ერთ-ერთ პუნქტს, მუხს მეათე მუხს. აი მაისში წევრები იყვნენ ჩამოთვლილი, გაშავებული წევრები ესენი არიან, ხოლმე გაგიშავებ. რუსთავის ოლიმპი, ზუგდიდის მგლები, ცხინვალის სპარტაკი. გამოვყავი გუნდებს. არა, მე გამოვყავი, ჩემი ხაზია. ანუ დაიმახსოვრეთ, მაისში ამოვიწერეს, ამოვბეჭდე, კიდე ერთხელ მინდოდა გადამეხედათ ფაქტიურად ზეპირად მთელი წესდება, რუსთავის ოლიმპი, ზუგდიდის მგლები, ცხინვალის სპარტაკი. აგვისტოს დასაწყისში ისევ გადმოვიწერე ჩემ დესკტოპზე ფეხბურთის ფედერაციის წესდება, რადგან გზნობდი რა მოხდებოდა და აღმოვაჩინე რუსთავის ოლიმპის მაგათ რუსთავის მეტალურგი, ზუგდიდის მგლების მაგათ ზუგდიდი და ცხინვალის სპარტაკის მაგათ ცხინვალის ცხინვალი. ნუ ბოლო გუნდი გასაგებია, რადგან გადაერქვა ელემენტარულად სახელი. აი ამ ორი გუნდის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, რადგან ეს არის წესდების შეცვლა, ეს არის წესდების ოფიციალური მეათე მუხლი და წესდების შეცვლა მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია ყრილობაზე. 29 მუხლი პირველი პუნქტი. საფეხბურთის წესდების წესდებაში მისი გამოყენების მარეგულ დებულებებში და ყრილობის რეგლამენტში ცვლილების შეტანა შესაძლოა მხოლოდ ყრილობაზე. მე მოვითხოვ აუცილებლად ყრილობის
აი ამის წინაყრილობის მონაცემებს არის თუ არა ეს პუნქტები შეტანილი და აუცილებლად გამოვითხო უკვე მაგ ამის უფლება, რადგან ოფიციალური კანდიდატი ვარ, დაიმასვეთ ეს ყველაფერი, მე გნებოდ გადაიღეთ. ეხლა ერთი სასაცილო, ჩემთვის სასაცილო სატირალი ფაქტია, რასაც ეხლა უნდა გავუსვა ხაზი. რამდენიმე დღის წინ წავიკითხე ლეგენდარული გურიისთვის, ლანჩხუთის გურიის ლეგენდარული ფეხბურთელის, მათი კაპიტნის თემურ ჩხაიძის ინტერვიუ, რომელიც ძალიან დიდ თანამდებობაზეა ეხლა, ეს არის პარლამენტის სპორტის კომისიის თავმჯდომარე და რომელიც ამბობდა, რომ ლანჩხუთის გური აქვს, არ აქვს ხმაო. მე საყდურით მიმართა, ჩემ მეგობარია, დიდი ხანია და დიდი საყდურით მინდა მიმართო ბატონ თემურს, რადგან ამისათვის საჭირო იყო ამ წესდების წაკითხვა და ელემენტარულად ერთი წლით ადრე და მინიმუმ ერთი წლით ადრე დაწერა განცხადებისა, რომ გთხოვთ ლანჩხუთის გურია მიიღეთ სფფ-ს წევრად და წინაყრილობაზე აუცილებლად მიიღებენ ლანჩხუთის გურიას. და ეს არ გააკეთეს და ეხლა სამარცხვინოა. ფაქტობრივად სამარცხვინოა, როცა პარლამენტიდან გვესმის ესეთი მე ვიტყოდი სასაცილო მომენტები, რადგან აქ ფეხბურთის ფედერაცია არაფერს შეგვიძლია, ფეხბურთის ფედერაციას წესდებაში წერია და ამას გაჩვენებთ, როგორ უნდა ელემენტარული განცხადების დაწერა უნდა და არა მარტო ლანჩხუთის გურია, იმ წერებმა რომელმაც ჩამოგითვალეთ, აი ამათ განცხადება არ აქვს არავის დაწერილი. ელემენტარულად განცხადება არ აქვს დაწერილი, რაზეა ლაპარაკი და ანუ რეალურად მაგუნდებს ფედერაციის საწინააღმდეგო არაფერი აქვს. არ ვიცი, ვისი მომხრეა, მე გეუბნები რომ განცხადება არ აქვს. თვითონ არა, ხო განცხადება. განცხადება არ აქვს დაწერილი და როგორ მიიღებდნენ ვერ გავიგე კაცო. ეს ერთი, ეხლა მეორე. ერთი მომენტია კიდევ მნიშვნელოვანი, 35 წევრია კიდევ ერთხელ ხას უსვამ და 9 წევრი არის ასოციაციები. ფეხბურთთან მუხლი მეათე ისევ, G პუნქტი, ფეხბურთთან დაკავშირებული ასოციაციები და გაერთიანებები. ვეტერანთა ფეხბურთთა კავშირი, მუშაკთა ფეხბურთთა პროფკავშირი, საჩნამს დამკვირვებელთა კავშირი, ფუტზალის ასოციაცია, ქალთა ფეხბურთის ფედერაცია, ბიჩსოკერის ასოციაცია, ეზოს ფეხბურთის ასოციაცია, ინვალიდ დამტა ფეხბურთთა ლიგა და საქართველოს ფეხბურთის სკოლების ასოციაცია. 9 პუნქტია, რომელზეც ფაქტობრივად 9 გარანტირებული ხმა ფედერაციას, რატომ? იმიტომ რომ ფაქტობრივად 9-ვე წევრი 100% ფინანსდება ფედერაციიდან. ესაც არ ვიცი, ჟურნალისტები ხართ, კეთილი უნდა ინებოთ, მეც გავარო, მაგრამ თქვენს კეთილი უნდა ინებოთ და გაარკვიოთ, არის თუ არა ეს ანუ წევრს, რომელსაც 100%-ით აფინანსებ და მეტი დამფინანსებელი მას არ აყავს, ლოგიკურად გამოდის თუ არა, რომ ის ფაქტობრივად ხმები დაბევებული გაქვს. თუ არის ეს ლოგიკა შეის კლუბები, რომელიც შენი სახელმწიფო ფინანსდება, ის სახელმწიფოს შეუძლის. ვინ არის სახელმწიფოს შეეული? ვინ თქვა რომ სახელმწიფო ვინ არის რა უფლებით ამბობს? ვიცე-პრემიერი რა თქვა ვიცე-პრემიერმა? არ უთქვი ეგეთი რაღაც. არა, კობიაშვილო ეგეთი რაღაც არ უთქვია. კი ბატონო, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს რა. ნუ ეს ეგას თქვენ გაარკვიეთ რა, ეგას თქვენ გაარკვიეთ რა. კაი რაღაცაზე გამართოთ ეხლა თქვენ გაარკვიეთ რა, მე გეუბნებით რომ არის თუ არა ეს, მე ხო არ ვამბობ რომ ის ნორმალურია. სახელმწიფო რა თქმა უნდა არ მაჩაიროს, მაგრამ ხო, არ ჩენებოდ, მაგას გეუბნებით, კაი რაღაც ამიწიე შენ, მეც და მეც აგიწიე შენ. მოკლედ გასაგებია, ხო? შემდეგ ისევ წევრობას უბრუნდები რა. თუ აი ეს წევრობა ვისაც უნდა, მარტო ესენი არ არიან, არის პირველი ლიგის გუნდები, მაგალითად მეორე ლიგის გუნდები, რომელსაც ასევე თამამად შეუძლიათ გახდნენ ფეხბურთის ფედერაციის წევრები. ფეხბურთის სკოლები, რომელსაც ასევე თამამად შეუძლია გახდნენ ფეხბურთის ფედერაციის წევრები, ელემენტარული განცხადება, ეს განცხადება წევრად მიღება, ისევ მეათე პუნქტია, მეათე მოკლე უკაცრავად, მეორე პუნქტი, სფფ-ში გაწერენ სულ და შესაბამისი წერილობითი განცხადებით უნდა მიმართოს სფფ-ს გენერალურ სამდივნოს. ერთადერთი განცხადება გენებათ მაგაც ის. რატო არ სულ წევრობა, რატო არ მიმართოს? მათ კითხეთ რო. კათიკონ არ დაინტერესდით. მე დავინტერესდი უკვე და ეხლა ვიკვლევ რა, რატო არ მიმართეს და ვერ რა ვიცი, განცხადება ვერ დაწერეს ეხლა მან მაგაზე რა ვიცი. შეუძლია რომ დაუშვათ ფეხბურთის ჩემპიონატში. წალენჯიხის გუნდს შეუძლია გახდეს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის წევრი. აბა შეუძლია რომ ჩემპიონატში მონაწილეობა მიიღოს და ფეხბურთის ფედერაციის წევრი არ იყოს. აგერა და გისაბუთე კაცო. უმაღლეს ლიგაში პირველ შეუძლია, ხო, იურიდიულად. როგორ რითი შეუძლია? თუ არ შეუძლია. შენი წევრი არ არის და როგორ თამაშობს? გამაგებინე. მაშინ თეთრ ეხლა ავით ბატონმა ერაზე რომ თქვა რომ მაგარ დაწერეს განცხადება. მაშინ ფეხბურთის ფედერაციამ უნდა მოითხოვოს რომ ეგეთი რა თქმა უნდა წევრი არ არის და ათამაშებ. მეტი UEFA-ს თასზე გადის და საქართველოს წარმოადგენს. რა ეხლა ნონსენსი ნახე რა რამხელა. წავიდა. განცხადების ეხლა როგორ უნდა მივიღო? ჩაუყვეთ რამ განცხადებას რა, ეტყობა ისეთი რთულია რომ ვერ დაწერა, ამდენმა ხალხმა ვერ დაწერა განცხადება და მე ვთქვა თქვენ ძალიან თქო მიაწვდინეთ ხმა რა. როგორ ის როგორ თამაშობს? ხო. თუ არის ავტომატურად არის რეგიონალური ფედერაციის რეგიონალური ფედერაცია, ყველა გაწევრიანება
რატო თბილისი რომელ რეგიონში იმყოფება? თბილისის დინამო რატოა წევრი? თბილისის დინამო რატოა წევრი? დინამო მოისურვა წევრობა. კი ბა ლანჩხუთის გურია რატო არ არის წევრი? განცხადება არ დაწერა. რეგიონალური ფედერაცია წარადგენს და იმიტომ. კი მაგრამ თბილისს რატო არ წარადგენს თბილისის ფედერაცია? რა იცი ვარ წარადგენს. როგორ წარადგენს? თბილისის დინამო ცალკე ხმაა კაცო. ხალხი ყავს ეთქვა არის უკვე ეს დარეგისტრირებული სულ. ხო და მაგას გეუბნები, ლოგიკას გეუბნები. მაგას არ არის, არ გავალდებულებ შენ რომ ბუნებრივია ყველა კლუბის, მაშინ საერთოდ კლუბი აღარ უნდა იყოს, მარტო ფედერაცია უნდა იყაროს. ლოგიკურად, ხო? პირდაპირ წერია მეათემული ხო გაჩვენე. A პუნქტი არის კლუბები, B პუნქტი რეგიონული ფედერაციები და G პუნქტი არის ისენი რა ქვია. სხვადასხვა ასოციაციები. შემდეგ განცხადების მიღების ბუხლი მე-11 შემდეგი რა, ესაც ძალიან თოთ რომ გადაეცით რომ იქნება ეხლა მაინც მოიდუმონდა, კიდე არის შესაძლებლობა. წევრად მიღება რეგულირდება სფუფ-ს აღმასკომის მიერ დამტკიცებული სპეციალური დებულების მიხედვით. ძალიან იოლი დებულება. აღმასკომმა უნდა მიმართოს ყრილობას განცხადების გაწევრიანების შესახებ. ყრილობამ უნდა დაამტკიცოს. აბსოლუტურად მართალია. ყრილობამ უნდა დაამტკიცოს. აი ხალხს უსვამ ყრილობას. მისი მიმართვის მიზეზი და ასე შემდეგ და ეს აღარ არის საინტერესო. მესამე, ახალი წევრი მიიღებს წევრობის უფლებებს და მოვალეობებს სფუფ-ში მიღების თანავე. ქართული გრამატიკიდან გამომდინარე მიღების თანავე რას ნიშნავს? გახდა წევრი და ეგრევე აქვს უფლება, მეთანხმებით თუ არა. ამა ხას უსვამ ახლა ამას, იმიტომ რომ შემდეგი პუნქტი უნდა მოყოლოს, ამას ძალიან მაგარი. მათ დელეგატებს გააჩნიათ ხმის მისცემის უფლება და მათი არჩევა უნდა მოხდეს სასწრაფო წესით. ეს რაზე მიუთითებს თქვენი აზრით? ყველაფერი არის წამების და წუთების ამბავი. ხო, შემოუხაზავთ თქვენი მაღალი ნებართვით. კარგად დაიმახსოვრეთ ეს, ვისაც გაწევრიანება უნდა იმემა კარგად დაიმახსოვრეთ. შემდეგი, წევრობის შეჩერება. გადაველით ისე, იცით რომ ზესტაფონს აქვს შეჩერებული წევრობა. წევრების შეჩერება. როგორც ვიცი, ზესტაფონმა რაზეც ჰქონდა შეჩერებული წევრობა, ოდიკაძის თანხა იყო თუ არ ვწდები $7,000 თუ არ ვწდები, გადაიხადა როგორც ვიცი, გავარკვევ ამას, უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოასწარი დღეს და როგორ შეიძლება ზესტაფონს აღუდგეს. ლოგიკურად ეხლა ეთანხმებით თუ არა ყველა რომ ზესტაფონს უნდა აღუდგეს ეხლა. არა იმისთვის. ეთანხმებით, ხო, იმიტომ რომ ამ კაცმა გააკეთა რაღაცა ძალიან ბევრი საქმე ქართული ფეხბურთისთვის, სტადიონები გააკეთა, აგე კიდე 2 სტადიონში ასემ საქართველოში, ორჯერ ჩემპიონი გახდა, UEFA-ს გაიყვანა და მაინც არ შეუცვენეთ არ ხო ლოგიკურად და რაღაცა ჯარიმა რაღაცაში ფეხბურთის ფედერაციის წესდება დაარღვია, ხო? ძალიან გრძელდებოდა რა, ერთ რა მნიშვნელობა აქვს? აუგრძალეს, მაგრამ ხო იმსახურებს. ხო არ ნიშნავს რომ უნდა დავხრიტოთ. ხო იმსახურებს. კი ბატონო. ხო მე ესე ვიცი და გავარკვე მაგას ნამუშევრობა აქვს. ნახეთ. წევრობის შეჩერება. წევრობის შეჩერებაზე უფლებამოსილება გააჩნია სფუფ-ს ყრილობას. თუმცა სფუფ-ს აღმასრულებელ კომიტეტსა შეუძლია ხო დაუჯერო სამწუხაროდ ეგრე გამოჩნდა. შენ ხარ ერთადერთი ვინც ამას კითხულობს. შენ ამბობ. დანარჩენს რატო არ აინტერესებს? უბრალოდ აი ხო ჩდება ლეგიტიმური კითხვა. მე ვარ ერთ-ერთი დამფუძნებელი, მაშინაც არ აინტერესებდა, მაშინაც მაინტერესებდა და რა ვქნა ახლა? მიყვარს ეს ფეხბურთი და რა ვქნა? არ ვიცი რა. როგორ მივაყენო შეურაცხყოფა წერაკითხვის უცოდინობა მეთქი, მაგრამ რაღაცა მომენტია რა, ელემენტარული წაკითხვის მომენტი. აგერ ამაკ ამობეჭდილი რამდენიმე დებულა, ვიცი, ფედერაციაში ისე ხშირად ცვლიან დათო ბევრი ის მიწევს და მაგასაც არ წევრობა მის სასარგებლოდ მოხდა. რა თქმა უნდა ფეხბურთის ფედერაციის მოქმედი ხელმძღვანელობის საზრდოები ვერ ხვდებით მაგას ახლა? ხმა ემატება, კაცო და როგორი ახლა შენ თავიდან არ იყავი, ხო? გერმანიაში და იმას კიდევ უარჩევენ, იმ ხალხს უკარი რომ ისწავლოს წერაკითხვა, მაშინ და იქნება აქაც მაგდები. მოეწარი ამას რო დავიწყე? ხო, ანუ ხედავ რამდენი წევრია და ძნელია ბევრი და 35-დან 17 კაცის იმას რა უნდა? 17 კაცის დალაპარაკებას რა უნდა? 17 ხმა გინდა. 18 უბრალოდ რა. თქვენ თქვით რომ ეთიცი დაიწყო უკვე მზადება ვარჩევ. ეთიცი უკვე კი, ჩემი მონაცემები. ვარაუდობთ რომ ხდებოდა კატში და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ფედერაციაში. ლოგიკა მაკეთკენ მიგვითითებს. ჯერჯერობით ისენი არ მაქვს. მაქვს რაღაცები, მაგრამ მე ისეთი კაცი ვარ, ყველაფერი მიყვარს ქაღალდი, პასტა და ფურცელი. ფაქტები მაქვს, მაგრამ როცა უკვე დავაზუსტებ და აი ესეთი დამადასტურებელი საბუთები მეკრება, აუცილებლად წარმოგიდგენთ. მე ახლა თვალებზე ამოგიყვანთ. მაზოლებს ამოგიყვანთ თვალებზე ახლა ყოველ კვირა. ფედერაციის კომპრომატი არა მაგარი კლუბების ვინც რა მნიშვნელობა? ხო ფაქტია. სამწუხაროდ, კი ბატონო. შემდეგ ახლა აღარ გამაჩეროთ. ზესტაფონზე ვარ მისული რა, ზესტაფონზე, ანუ აღმასკომსაც ყრილობამ უნდა შეუჩეროს, მაგრამ აღმასკომსაც აქვს უფლება, რაც განახორციელებს კიდევაც. თუ აღმასრულებელი კომიტეტი მანამდე არ მოხდის ამ საკითხს, ანუ აღმასრულებელი კომიტეტის კომპეტენციაში ახლა შედის, რომ ზესტაფონს აღუდგინოს ყრილობამდე.
ხო, არ ვიცი ახლა გადაიხდის, არ გადაიხდის, რას ჩათვლის, მე ვთვლი რომ აღმასრულებელი კომიტეტი იმიტომ ხარ, ეს ძალიან ხო კარგად გააშუქეთ, რომ ქართულ ფეხბურთს უნდა ემსახურო და ზესტაფონის მოკვეთით მე არ ვიცი, ვინი ქართული ფეხბურთი იგებს თუ ვინ იგებს არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ აღმასრულებელი კომიტეტი შეუძლია აგერ გავხაზე. და შემდეგი პუნქტებია შეიძლება უნდა დამტკიცდეს ეს პუნქტები მაინც და მაინც საინტერესო თქვენთვის არ არის, გნებავთ გადაიკითხეთ. შემდეგი. რიგითი ყრილობის დღის წესრიგი. ესე დავიჭირ ამას, სამწუხაროდ კარტი არ ამახსენ. ეს კიდე ერთხელ გაგახსენებთ ამ პუნქტს. სიტყვა გახსოვთ, მიღების თანავე, ქართულში ხუთიანი მყავდა, გრამატიკაშიც მიღების თანავე. რიგითი ყრილობის დღის წესრიგი. რიგითი ყრილობის დღის წესრიგი 27 პუნქტი. მუხლი. ბუნებრივია ყველა ყრილობას, ყველა ორგანიზაციაში თავის დღის წესრიგი აქვს, რიგითი ყრილობის დღის წესრიგი. მეორე პუნქტი. შეიცავს შემდეგ სავალდებულო საკითხებზე დოკუმენტაციას. ქართულ ენაში ანბანი წყება ადან თავდება ჰ-ზე, ხო, ლოგიკურად. არავინ არ დაიწყებს, ხო, ჯერ ჰ პუნქტის ასრულებას, ჯერ ალბათ ა პუნქტი უნდა ასრულონ, ხო? ვ პუნქტი. წევრის მიღება, სტატუსის შეჩერება, ანგარიშვა. ვ პუნქტი. რ პუნქტი პრეზიდენტის და აღმასრულებელი კომიტეტის არჩევა თუ კი ასეთი საჭიროება არსებობს. ანუ რომ მიმართონ ახლა ყრილობას ლოგიკა საითკენ მიგვითითებს. მიმართეს აი ამ წევრებმა და კიდე სხვა წევრებმა წალენჯი ხელია, ჩემი გვარი წარმოიდგინე წალენჯი ხურია და ხშირად შეიძლება ვახსენო წალენჯიხის ქულმა და ასე პატარ-პატარა ქულმა მიმართეს ფეხბურთის ფედერაციას, რომ მიგვიღეთ წევრად. ბუნებრივი აღმასკომა გადაიტანა ეს კომპეტენციაში, ყრილობის კომპეტენციაში გადაულოცა, ხო, ლოგიკურად. ვ პუნქტის მიხედვით უნდა მოხდეს ჯერ მათი არჩევა ან არარჩევა. შემდეგ წინაყრილობის ოქმის დამტკიცება ძალიან სერიოზული საკითხია და ბევრი დრო დაჭირდება ამას. წინაყრილობის შემდეგ გაწეული საქმიანობის ანგარიში და ასე ფინანსური ანგარიშის დამტკიცება ასევე ძალიან ხანგრძლივი მომენტია და პრეზიდენტის არჩევამდე ლოგიკურად ამ წევრებს ხმის უფლება აქვთ. რატომ? მიღებისთანავე მეთანხმებით თუ არა. იურისპრუდენციაში არ ვერევით, მაგრამ ქართული გრამატიკიდან გამომდინარე მეთანხმებით თუ არა. რა იურიდულად? მიღებისთანავე წერია? ამის მერე რამდენი ხანი გავა შენი აზრით დათო? მოდი ხა შენ რო ეს შენი გებ ხმას დაიმიტო. არა, ლოგიკურად ხო 2 საათი ხო გავა? ეს ხო მიიღეს. ლოგიკურად ამერმა უნდა მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა რა. ეხლა გადაველით კიდე ერთ-ერთ სერიოზულ მომენტზე რიგარეშე ყრილობა. რიგარეშე ყრილობა 1-2 ჩატარდა და მეც ვიყავი ერთ-ერთი მომსწრე და სამწუხაროდ კინაღამ ტრაგიკულად დამთავრდა და მადლობა ღმერთს ღმერთის წყალობით არის რომ მაგზივარ და გელაპარაკებით. რიგარეშე ყრილობა როგორ შეიძლება მოიწვიოს? ანუ თუ ეს წერები უკმაყოფილოები არიან, ეს კაი ხალხი და მაინც ხარს უჭერენ, ხო? ღმერთმა გაუმარჯოს მაშინ კაც. ვინოხერი რა ხმას აიღებს, მაგრამ თუ არ არიან ეს წევრები კმაყოფილები, შეუძლიათ რიგარეშე ყრილობის მოწვევა ძალიან იოლად. 28 მუხლი. მეორე პუნქტი. სფფ-ს ყველა წევრის არანაკლებ 1/5 მოთხოვნის საფუძველზე. ანუ 7 წევრმა რო თქვას, რომ ჩვენ გვინდა რიგარეშე ყრილობის მოწვევა, სადაც შესაძლებელი იქნება დამტკიცება იმ წევრებისა, რომლებიც არ არიან წევრები და რომელსაც უნდა წევრობა, ესაც თამამად შეიძლება. ეხლა რამდენი დღეა დარჩენილი რიგით ყრილობამდე? 33 დღე იქეთ და აქეთ 5 დღე, ხო? 6 დღე. 39 დღე. 39-40 დღე. რიგარეშე ყრილობა როგორ იწვევა ეხლა? თუ რიგარეშე ყრილობას იწვევს სფფ-ს აღმასრულებელი კომიტეტი, ანუ აღმასრულებელი კომიტეტს შეუძლია მოწვევა, მაშინ დღის წესრიგი დადგება თვითონ აღმასრულებელი კომიტეტის მიერ. თუ რიგარეშე ყრილობა მოწვევა სფფ-ს წერების მოთხოვნის საფუძველზე, იმ 1/5 თუ რამდენიც იქნება რა, მაშინ დღის წესრიგი უნდა შეიცავდეს ამ წევრების მიერ წამოყენებულ საკითხებს. იმ შემთხვევაში თუ სფფ-ს წერების მიერ მოთხოვნილი იქნება სფფ-ს პრეზიდენტის რიგარეშე აჩვენები, მაშინ გადაწყვეტილებას ამ ხმაზე, ანუ პრეზიდენტ აქ ლოგიკა არ იქნება ლოგიკა, ხო, ბუნებრივია, იმიტომ რომ პრეზიდენტის არჩევნები უკვე დანიშნულია, ხო? ანუ ერთადერთი ამ ხალხს შეუძლია წევრობის მიღებაზე გააკეთონ ეს რა ქვია განაცხადი. თუ რიგარეშე ყრილობა არ იქნება მოწვეული, ხო, ბოდიში ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთი მოთხოვნის წარდგენა არაუგენეს 1 თვის ვადაში, ანუ 39 დღე დარჩენილი, მაქსიმუმი არის 1 თვე. ანუ 9 დღე კიდე აქვს დარჩენილი აი ამ კლუბებს და მსურველებს ვინ ჩამოთვალე. განცხადების დაწერას რამდენი უნდა? დრო?
განცხადებაც დაწერილი მაქვს, ხო, განცხადებებიც დაწერილი მაქვს, მათ შორის და შემიძლია გადაუგზავნო იმეილზე ხელი მოაწერონ უბრალოდ რა. კარგად გავერკვიამ საქაღალოს. ეხლა მომისმინეთ ერთი თვის ვადაში. თუ რიგარე შეყლობა არ იქნა მოწეული, მაშინ იმ წევრებს, რომელმაც წარადგინეს შესაბამისი მოთხოვნა, შეუძლია თვითონ მოიწვიონ რიგარე შეყლობა, ამ შემთხვევაში მათ შეუძლიათ დამხმარებლის მიმართონ FIFA-ს და UEFA-ს. 22 მუხლი მეორე პუნქტი. პირველ რიგში აი დავიწყოთ იქიდან, როდესაც სუბიექტების დამატებაზეა საუბარი და არ არიან დამატებული. კი. თქვენი ინტერესი პირველ რიგში აქ და ჩემი პირადი ინტერესია რომ თელმა საქართველოს მიიღოს, რადგან აგერ შენს უკან ზის ნუკრი, რომელიც იყო ჩემთან ერთად ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებზე 25 წლის წინ და თელი საქართველოს მოვიარეთ ნუკრი და მეც მათ შორის ვიყავით, მე მაშინ ახალგაზრდა თქვენი ტოლა სტუდენტი ვიყავი და 370 წევრი იყო თუ არ ვწდები ხო ნუკრი 370 ანუ საქართველოს კუთხე არ და რატო იცი და თო მაშინ ძალიან ბევრი გუნდები იყო პირველ ლიგაში 3 გუნდი მარტოს ყავდა თუ 4 გუნდი ყავდა მარტოს წარმოედინე 160 გუნდი იყო 350 არ არის რეალური საქართველოსთვის დელეგატი ეხლა არა დათო ეხლა როგორ გაკოტრდა აღარ არის გუნდები ეხლა როგორ რეალურად მე მიმაჩნია რაღაც 100-მდე აი ხო ხედავ იქაც როგორია 82 70 აი დაახლოებით ეგრე რა ლოგიკა ელემენტარული გუნდები საფეხბურთო სკოლა ხარ სულა ქველიძეს არა აქ ფედერაციაში ჟორდანია იყო რატო არ იცვლებოდა ეს რაოდენობები რატო დარჩა ეს რაოდენობა არ შემოხონდა მე რო ვიყავი მაშინ 26 ხმა იყო მაშინ იმიტომ რომ მაშინ ჩვენ დროს შედგა ეს ისა ჩვენ 20 მე მალე ვეწავედი სამწუხაროდ მაშინ ფედერაციიდან 26 ხმა იყო და რომ ჩამოვედი დანიიდან არჩევნებზე 14 ხმა ვჭირდებოდა მაშინ მოგებას თქვენ რომელი თქვენგანი იყო მაშინ დანია საქართველოს 6-1 რო წავაგეთ შენი აი შენ ერთ-ერთი მომსწრე ხარ მაგამ ბავშვი რატო გადავდე 7 სექტემბერი იყო 2005 წლის რომ თქვენ შეგეკითხეთ შენს პირადად შეგეკითხეთ რომ ჩამოვიდე მე და ყველა მითხარით რომ ისია საფეხბურთო საზოგადოება ახალკაცი ნავდნენ განწყობილი აუცილებლად ეძებენ ლიდერსო ჩემი ოფისიდან ვიასაჩი მუშაობდი მაშინ ახლა თქვენი კოლეგები არიან ძალიან სერიოზული ტელევიზია 10 მეტრის იქით შმაიხელი მუშაობდა და უნდა მოუძებნო შმაიხელს აქ ჩემთან გაკეთებული ინტერვიუ სხვათა შორის ლევან კობიაშვილზე რა ბედის როგორი ირონია სამი გოლი გაიტანა მაშინ ლევან PSV-ს გარში ხო და დაურეკე მაშინ ჩემ მეგობრებს და კოლეგებს ვისთანაც ერთადაც აი თქვა როგორც ნუკრია მაგალითად ნუკრის არა აქვს თანამდებობა უბრალოდ გაიგო და მოვიდა დღეს და 10 კაცმა მითხრა ოღონ შენ ჩამოდი აბა ვის მივცემ ხმასო ოღონ შენ ჩამოდიო მე გადავთვალე 10 ხმა თუ ეხლავე მაგ თან ისეთი მეგობრები რომ მეგობრად მაგრამ თანამებრძოლებიც რა მე ვიფიქრე 4 ხმას როგორ მოვაგრები ძალიან სერიოზული კომპრომატებიც ქონდა და გახსოვთ ალბათ რა კომპრომატები დავდი მაშინ და რაღაცე ჩამოვედი როგორც დათო ერაძისთვის არ მიუციათ ხმა დაიკარგა უყველა ტელეფონს არ პასუხობდნენ და მე მივხვდი რა ხდებოდა იქ სუნიტრიალებდა მთელ ქვეყანაში რა ნათესავები მეგობრები მეზობლები კარე ფანჯრებს არ აღებდნენ როცა ჩავდიოდი რეგიონში და არავინ არ ხვდებოდა იმიტომ რომ შეშინებულები იყვნენ იმიტომ რომ კადეიშვილი სააკაშვილის დუეტი მოქმედებდა და ყველას ჰქონდა ესეთი წერილი გაგზავნილი რომ მისცემ ხმას არა ჩვენ კანდიდატს და მიდიხარ კაი ადგილას გზანში აი ესეთი მომენტი იყო რა მაშინ იყო 14 ხმა იმის მერე დაემატა კიდე წერია ვიღაცამ განცხადება დაწერა ვიღაცამ არ დაწერეს და რა ვქნა აბა დათო ეხლა გეუბნები ზათა ვარ კომპიუტერში მართლა ვკრიფი კი აგეხუმრებ დათოს საიდან 1-3 დღეა ხო წარვადგინე ამას ხო ინფორმაცია უნდა მეტიც ფეხბურთის ფედერაციისგან მე პროგრამა ჯერ ვერ დავასრულებ თუ სრული სურათი არ მექნა ფინანსური მომენტებისა ფეხბურთის ფედერაციაში მე უფლება მაქვს მოვითხოვე კიდევაც 3 დღისი დღეს ვაპირებ ფეხბურთის ფედერაციაში მისვლას და ჩემი მოთხოვნის საფუძველზე გამოთხოვას იმ დოკუმენტებისა 4 წლიანი ფინანსური დოკუმენტებისა და ყველაზე კიდევ მთავარი ხაზი გაუსვით ამასაც მინდა რომ 15 აგვისტოს ხო არ ვწდები 15 აგვისტოს გამოქვეყნდა რომ ფეხბურთის ფედერაციის არჩევნები იქნებოდა ხო სწორად მახსოვს 14 აგვისტოს როგორც ვიცი 17-ში უკვე ზოგიერთმა კანდიდატურებმა ზოგიერთმა წევრებმა უკვე არჩეს დელეგატი 3 დღეში როგორ შეიძლება ხალხო დელეგატის არჩევა გამაგებინეთ ერთი რა ხო უნდა მომისმინო ხო უნდა მოусმინო მე საერთოდ არ ვიყავი მაშინ ჩემზე არც იცოდნენ რომ კენჩვისხილი ხო კობიაშვილზე იყო ლაპარაკი არველაძეზე იყო ლაპარაკი და ჟორდანიაზე ხო უნდა მოусმინო ელემენტარულად დელეგატს რო იჩევ რომელმაც უნდა წარგადგინოს ეხლა დელეგატების წარდგენაზე ესაც მოვითხოვეთ და დღეს ოფიციალურად მოვითხოვ თუ დაზუსტებულია ყველაფერი ჩემი მონაცემებით ქვემო ქართლიდან მერაბ თევზაძე იქნება ჩვენი მეგობარი და თანამებრძოლი რაჭაში აპირებენ კიდევ ერთი ჩვენი მეგობარი და თანამებრძოლი ძალიან ვაშკაცი კაცი გია გილიგაშვილის არჩევას
ჩემო ბატონო, გურიაში უკვე აურჩევიათ გოჩა ტყებუჩავა, რომელიც არის ნაკრების ოფიციალური მწვრთნელი საქართველოს, მის ნაკრებს უწევს სწორედ 2017-ში 19 წლამდე და ჩემპიონატი. ანუ ხალხო რა ხდება რა, თუ დაზუსტა ამაზე, ეხლა უბრალოდ ცნობა მაქვს მეთქი, ჯერ ვერ ვარ, მაგრამ თუ დაზუსტა ეს ყველაფერი, ამაზე მე სერიოზულ გამოძიებასაც ჩავატარებ, რადგან აქვს თუ არა, მე არ ვთქვი საქართველოს კანონმდებლობა, აქვს თუ არა უფლება ადამიანს, რომელიც ოფიციალურად ხელფასს იღებს, იყოს იმ ორგანოს წარმომადგენელი არჩევნებში. არჩევნები რა არის? ობიექტურობის საზომი, ხო? ლოგიკა, ხო ამაში? და რა არის? საქართველოს შენ წოდნია ზმო, საქართველოს კანონმდებლობა. ხო და ნუ მაშინ ობიექტურობა თქვენთვის მომინდია რა. გოჩა ტყებუჩავა ვის მიცემს ახლა ხმას თან ერთი თვისინ არჩეული ლოგიკურად, ხო? ის ბიჭებიც ახლა ვითხარით, ძალიან წესიერი ბიჭები, ეს ის ბიჭები არიან, ვინც გურია დატოვა 90 წელს. რა ქვია იმას? საკავშირო ჩემპიონატი დატოვა და ჩამოვიდა ჩვენ დაგვიდო მხარში, ეს ბიჭები არიან, მაგრამ მე როგორც ვიცი, ესენს ფედერაციას უჭერენ მხარს. ანუ უკვე არჩეულები არიან რა. ხო და რა ვიცი, იქნება ოქროს მთებს პირდები, იქნება მომისმინონ მეც, ხო? იქნება რა სპიდები ხონა მომისმენ მე აწი ვაპირებ რაიონებში სიარულს და პროგრამა ვერ დამისრულებია იმიტომ რომ ინფორმაცია არ მაქვს ფედერაციისგან და როცა მოვა ინფორმაცია ბუნებრივად შესაბამის პუნქტებში ჩავსვამ და მივალ და ვეთყვი რომ შენ აგერ სიტყვაზე რეგიონის ისახარ ამას და ამას პირდები შენ ამას შენ კლუბი ხარ ამას და ამას პირდები აი ესეთი მომენტია შენ ვიკარებაში ამ საბუთებით ყველა გამოსავალს არ შეხედავთ აი გამოსავალს ხედავ კიდევ ერთხელ გეუბნებით ყველა კლუბმა დაწერო განცხადება მზათავარ დღესვე გაუზანო ყველა კლუბს დაწერო განცხადება მოითხოვენ სახელმწიფო ფეხბურთის ფედერაციის წევრობა რადგან დიდი ნონსენსია როცა გუნდით 7 გუნდი ხმარ არა გადასახდელსაც კი მთელი ჩამოსული გადასახდელს უნდა გაჭირვებაში ხوارია კლუბები რა გადასახადია ის რა ქვია მაინც ხო რა რამდენი გადასახადი რამდენია თუ იცი რამდენია მაინც? ბოლოს 12000 ხო და გავიგოთ. ხო, მაგრამ უმაღლეს ლიგას როგორც ვიცი, ფედერაცია სრულად უფინანსებს, ესე ვიცი. პირველ ლიგასაც თუ არ ვთქვი, მეორე ლიგას არ უფინანსებს, თორე ორივე ლიგას პირდაპირ სრულად დაუფინანსა, ესე ვიცი მე. მაგრამ 12000 ისთან ხარ, როცა სახელმწიფოდან რამდენი აიღეს ახლა? სახელმწიფოდან რამდენი აიღეს იქიდან 12000 ზოგიერთი ფეხბურთელის ხელფასია და ახლა სასაცილო არგუმენტია. სასაცილო არგუმენტია რა. არა, მაგაზე ვერ დაგეთ ერთ-ერთი დატო პირველად ვერ დაგეთახები სასაცილო არგუმენტია. არა, შენ ეგ არა ელემენტარული მომენტია, რომ ქართული დაუდევრობაა, პირდაპირ დავარქვათ რა სახელი რა ყველა დამეთანხმებით. ქართული დაუდევრობაა რა. მოვიდა ყრილობა, მოაწვათ და პარლამენტის კომისიის ოფიციალური წევრი, სასიგათულო ფეხბურთელი და რავი, თუ ვინმეს გინახიათ მისი თამაში, თუ ვინმე ახალგაზრდები ხართ, მოსწრები ხართ, ავიცი, ეს იყო როგორც პელე ბრაზილიისთვის, ისეთი იყო ლანჩხუთისთვის დაახლოებით თემურ ჩხაიძე და ესეთი კი. ფიფას ანალოგი ხდება, ეს ფიფას ფედერალური კანონმდებლობით ხდება წევრის სტატუსის მინიჭება. არა, საქართველოს პირდაპირ ხო. ანალოგიას ფიფაში არის კონგრესზე მონაწილეობენ მისი წევრი. შენ ამბობ ერთი წევრი, ერთი ხმა, მაგას ამბობ? ჩვენთანაც ეგრე უნდა იყოს თქო. ანალოგი ეს უფლება ვის აქვს და ვის არ აქვს? ამ კლუბებს ვეტერანთა კავშირზე იყო ადრე ლაპარაკი და მსგავსობრივი. მე რა ვაი ბოდიში ჩამო მაგაზე დროს უნდა დამაკარგებო, ჩაგიждები მე და მერაბი უნივერსიტეტის მეგობრები ვარა, დიდი ხნის მეგობრები და ამიტომ არ დამძრახოთ თუ მერაბთან კიდე кай ხანი დავჭი მე. ატონმა ჯამში რო შეაფასოთ პრობლემია ეს არჩევნო გარემო რაზეც საუბრობთ. სასაცილო ერთი სიტყვით გეტყვი. სასაცილოა. ისაყენებს ეს უპირატეს მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, რა თუნდა ამას ლაპარაკი, სასაცილოა პირდაპირ სიტყვა სასაცილო ხაზი გაუსვით. რა თქმა უნდა, მოქმედ ხელმძღვანელობას, რა თუნდა ამას ლაპარაკი, როდესაც ახლა უკვე არჩეული ყავთ უკვე. კობიაშვილს ჯერ არ წამოუყენებია საერთოდ. ჟორდანიას არ წამოუყენებია და სხვათა გურულები შევარცხინე ჟორდანიას ვარ აძლევენ ხმის კენჭისის უფლებას. ახლა აი წარმოუდგენელი იყო მიუხედავად რომ ჩემი კონკურენტი უნდა იყოს მერაბი. ვერ წარმომიდგენია ლანჩხუთის გურიამ როგორ შეიძლება გურიას არ უკაცრავდა გურიის რეგიონმა. როგორ შეიძლება არ მისცეს ხმა არ წამოაყენოს მერაბ ჟორდანი. აი წარმოუდგენელია ჩემთვის. არის რაღაცეები ცხოვრებაში, რაც არ უნდა გადაილახოს, მაგრამ როგორ მე არ ვიცი. იმიტომ არ მგონი გაზეთებში ლელოში წავიკითხე, არის დიდი ნებადღელოა ახლა ლანჩხუთში ამ საკითხზე რა. არა, რავი, მე წავიკითხე რომ ძალიან ნუ დამალვა ქართველების მოგონილია კი. შენ რა მკითხე კიდე ესე სასაცილოა ეს ყველაფერი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ობიექტურობასთან ახლო არ არის და თუ ასე არ არის დაგისაბუთეთ აგერ და მეორე რა თქმა უნდა მოქმედი ხელმძღვანელობას აყენებს
დიდ უპირატესობასა ფაქტობრივად გამოუვალ მდგომარეობას აძლევს კანდიდატს, სხვა კანდიდატებს, გამოუვალ მდგომარეობაში. ამით არსებობს გარემო სხვა კანდიდატების შანსებს არ აქვს. ფაქტობრივად არ უტოვებს, ფაქტობრივად. ამიტომ მინდა რომ შეიცვალოს მათივე დაწესებული და ამაზე აუცილებლად მოვითხოვ აი ამ სამ გუნდზე აუცილებლად მოვითხოვ რა. როგორ სამ თვეში როგორ შეიცვალა? არა, მაგას არ გეტყვი, ჩემი კონკურენტია და რატო უნდა გითხრა? მე ჩემი მონაცემება მაგას არ გეტყვი. არ გეტყვი მაგას. ჩემი კონკურენტია და იმიტომ და თან რამდენიმესთან იმას გეტყვი ახლა. რამდენიმესთან მე მაქვს მოლაპარაკებაც და ვნახოთ რა იქნება რა. მამუკა წინასწარ რო ასწავლებენ რომ მიამოს უჩერდავიანოს. კი. ეგ წინასწარ ამოხდა ასე ვთქვა ვინც ვინ მოლაპარაკებაში შევიდა რომელი კანდიდატი ცნობილთან კი მაგრამ მე ხო იქ ფარული კენჭის რა და დაუშვათ შენ რომ ვინმე დაგირდეს დაუშვათ ხო დაგირდეს და მე ბოლოს მას მისცეს ესაც შესაძლებელია და მაგის პრევენციაზეც მუშაობენ ანუ ისეთ პიროვნებებს აძლევენ რომელიც აი მაგალითად გოჩატყებუჩავა ხო წინვალე ფეხბურთელი კარგი კაცი და ჩემი მეგობარი და რავი კაი თუ ვინმე იცნობთ იშვიათი ადამიანია ძალიან კაი ადამიანია გოჩატყებუჩავა მუშაობს ფეხბურთის ფედერაციაში ოფიციალურად არის ნაკრების თავარი მწვრთნელი ვის მისცემს გოჩატყებუჩავა მითხარით ახლა რა ახლა თავს მოვიდებინებთ რა ახლა რა ნაკრების მწვრთნელია და შეგვიძლია ვთქვათ რომ იმას მისცემს მაგრამ ვინც გინდა აირჩიოს ახლა დაუშვათ თქვენ მოგირჩიო ხო შივაძეს მოხსნი შივაძე როგორ შივაძე მოიტანა ქართული ფეხბურთი აქამდე ხურცილაობდა როგორ შეიძლება გოჩატყებუჩავაც იქნება ვინც ფიგურაა და ვისაც სიტყვაებს და უთქვია კიდეც ქართულ ფეხბურთში ის უკვე აი კონjunქტურაში მე მგონი აღარ დაექვემდებარება და მე ესე ვთქვი შეიძლება მე ვწდები და უკვე თავისი სინდისის მიხედვით მისცემს მას. შატრის დაუშვათ მამუკაცელის პროგრამას. საუკეთესო მამუკას მისცემს მას. პროგრამა მართლა საუკეთესო მექნება პირობას გაძლევთ რა და მაქვს კიდევაც რა. შენ როგორ გონია? ქართული შენ ისე დაახაზეთ რომ ამბობია, კაი, დაუშვათ ხებუჩავა იქ ხელფასია. ორი ჩემი ძმა და ჩემი მეგობარია, თუ ძმა და მეგობარი. ფედერაციას აძლევენ, ჩემი მონაცემებით ფედერაცია ველა პარაკი უკვე ფედერაციას აძლევენ რა. ძმა და მეგობარი ახლა როგორ მეგობრობათ, მაგრამ მათ ხო რა ახლა მათ სხვა ფუნქციებიც აი ბოლო წლებში და საერთოდ რა ჩვენ არის ეგ მომენტი ობიექტურ არჩევანს და შეხებულებას ყოველთვის სტატუსის მდგომარეობის შენარჩუნების სურვილი ფარავს და აქ თავარი გიება რა როგორ ან რეალურად წარმოვიდგენია რომ ეს სუბიექტები და ისეთი დამოკიდებულები რიცხვი უნდა გაიზარდოს მე რა რიცხვი უნდა გაიზარდოს და გახდება დამოკიდებული იმიტომ რომ 100-120 კაცი რო იქნება ეგრე ადვილი არ იქნება რა ყველას ისა იმიტომ რომ 18 ხმას უცებ მოაგროვებ რა იქ ვიღაცას რაღაცას გაუკეთებ ვიღაცას მოეხმარებ ვიღაცას იმას ქნი და ბუნებრივია წამოიყვან შენგენ იმიტომ რომ გააქვს ამის საშუალებები მცირე რაოდენობა არის კატასტროფა ხო დაგისახელეთ ახლა შეამოწმეთ გნებავთ რუსეთის 65 იყო თუ რუსულად ნუ რუსეთს მოვახსენებთ რა ну რა მნიშვნელობა აქვს რა მე ვთვლი რომ საქართველოს უნდა იყოს პირველი ლიგა, უმაღლესი ლიგა, მეორე ლიგა, რეგიონული ფედერაციები აუცილებლად და რა თქმა უნდა ის საფეხბურთო სკოლები, რომლებმაც ქართულ ფეხბურთში შენ ძმაო, ესე იგი ფედერაციას იმას ქნი რა ქვია. ასხამ წყალს პირდაპირ. რომელიც ფედერაციასთან გარბიან და საწვავი ჩამს. აბა ვინა ჩამ. რატო ფედერაცია სპონსორი ყავს სოკარი და ერთ-ერთი პუნქტი. არა. და მომისმინე შე რამდენი ის არის რა ქვია მაშინ ჩვენზე რამდენი ახლა გავიდეთ ქუჩაში რამდენ მათხოვარს მეხავთ ჩემ ქუჩაზე ორი ადამიანი მათხოვრობს მათ არა აქვს არა ხო და მათ არა აქვს ცხოვრების უფლება ხო და მაგას გეუბნები საშინელებაა იქ მაგრამ ის ხალხი გავწიროთ ის ხალხი უნდა მოვიყვანო და მუშაობა დავაწყებინოთ ხო შეგიძლია რომ არ არსებობდეს მაგას ვთქვი ხალხს ვერ ეგ უკვე შენ ქვეყნი მაშინ ის მიზაზი თქვი მაშინ მე რა ისა დათო შუაზე ნუ ჩერდები რა პირდაპირ მაშინ რა პირდაპირ თქვა რომ პარლამენტმა მიიღო შესაბამისი კანონმდებლობა და ბიზნესმენები გაანთავისუფლო. ეს ჩემ პროგრამაში მიდევს. ამაზე არ მინდა ლაპარაკი. ნუ წავალ. არა, ბევრ ამას შენთან რა მაგ დასამალი კაცო, მაგრამ ეხლა უბრალოდ ეხლა ჩემთვის თავარია თქვენ ამაზე გაამახვილოთ ყურადღება რა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა ვიცი ეხლა ფაქტიურად ბომბაა რა ეხლა ფაქტიურად წარმოიდგინე შეცვლილი კლუბები.